სადაც ნუ დაიწყები, აბა რა. რას ეხახურები ყველა? მე საერთოდ სულ მე მცოდები რა, გადავლილი ხარ. ამან რო თქვა კიდე ხო ვიყო, შენ რას აკეთებ პეტრე გამაგები? გუშა რო ვიპინდლებ. ამა გაეხვები რას იყო? აბა დიდი კაბელი რო აქვს, იმასაც იფულებენ რა. ელექტრომაშინა იყო. იმ დროს მაინც მე უნდა აი იქიდან მიდექ. აღარ გეკამათე რა, მოხერხო. აქედან თუ მიდე. სამფაზა ნოლი არ ჩვენა, ბოლო 0 0 2 რაღაცა გვაჩვენა, ხო 0 0 ადრე არ არის. ირაკლი არ შემოგხმაურებდი, როგორც იმედი რა. კი. და აი ესე, გადავდი გავაკეთებ და ერთი ორი კვირა ვამუშავებ. არ მოგმანახე აცხელებ ცოტა ძალიან გამომიდე. მე უფრო მოდელი დააფინანსე. რადო უთხარი? აა, რატო კი უთხარი, რას ვლაპარაკობ, ძვირიაო და აი. ძვირიაო? ხო. ეს თუ ძვირია, მაშინ საერთოდ არაფერი განკეთებულები არ არის. აი, აი, ეს მაგის. მაშინ შევიტანო კომპიუტერში. მართლა გაუშვა. რატო არ უნდა გაუშვა? რატო არ არა, დამერხანია ვიტანე. მე კი უკვე მაგრამ რა არის? ჩვენ გვაჩერებდა ერთი. ჩაო, გამოგზავნე მე კურიანი გინდა ვიღაცას, ნახავენ და წაგიყვანენ იქითებ და დაგიყვნენ და მომისმინე ხა. შენ რაც ის გარდატეთ რა. არა. მე და რა ქნა იცი? სიარული დაიწყო საქმე, მეთქი რაღაცა წავედით პაკრიშკა მოვიტანეთ, დავუდეთ, იმან ჩააქროს. ვიბრაცია, ხო, აბა. იმდენად ეფექტური იყო. ისევ წავიდი რა უნდა. რო არაფერი არ უნდა დედგა. თვითონაც არ იციან რა. მგონი თვითონ არ. კი რა რა შეიძლება რომ მართალი ხარ, მაგ უთხარი მეც ამას. რა არის იცი ისა შენ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ნახე შაქარი რა საიდან არ მგავა დიაბეტი აქვს 500 ერთად ვიყავით ექიმთან და კაცმა კაცი გაგიზდა შენ მკითხე რა და აბა სასწრაფოდ წამგები და აბა ისა და აბა ესა და ან კიდე როგორ არის. რა რო იყიდო და 100 ლარი ჯდება სამი წამალი 100 ლარი და მე ვთქვა რა გამოქვეყნდი ხო. იცი რა არის არის გვარი და რა. აქ რა. ამასობაში ეს დროს ხო მიდის არის და ბოდიში ჩემი დახარ ფეხებზე დაიკიდეს ხო? რა ქნა? მაშინ ბოლო მე წავალ ბოლო და კარგად მე ნებისმიერი ქვეყანა ჩემი გულზე გატარებ. და მე საშუალო ხო. არა, ჩართვა და ის არ მინდა, უბრალოდ ახსენე, ხო, ამიხსენე. აი ელემენტარულად. რაში? რა აკუმულატორი კარგად დატანილი იყო. დიახ. ჩვენ შეგვეძლებოდა ერთი რამის გაკეთება, რომ არ დაგვჭირდებოდა ეხლა ჭირდება ხოლმე მაინც ეს ამ წელი სასაცველია წელს. ცოტა ხნით ჩავწავთ ხოლმე რომ ეხლა ძალას რომ მიცემს, აი ეს პირველადი წლები იკვრება ეს აი ეგ ის რო გავა ნაპერწკალი უკვე წამში 50 ჯერ წყვეტავს. ესე იგი სიხშირეზე აქვს რა კი 54 ჰერცია. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ამას მე აქვს ძალიან მიზეზი. ხო ეს არის 400 ვატიანი გარდამქმნელი. მაგრამ ვღებულობ 5 კილოვატს. 400 ვატი მთლიანად არ გვჭირდება. ჩვენ მიგვაქვს სადღაც 0.4 ამპერი. ესე იგი მიგვაქვს 0.4 ამპერი, ეს არის სადღაც 40 მილიამპერი და ვიღებთ 5 კილოვატს. აი ეს არის უბრალოდ მერე ჩავატარეთ ცდები, რომ მიღებული ენერგიიდან დავიწყეთ აკუმულატორის დატენვა. დღეს მეცნიერები ამას ეძახიან პერპეტუუმ მობილეს, იმიტომ რომ თავის მიღებული ენერგიიდან იტენება თვითონ. წრედი იქვრება. ნუ მერე ჩვენ ერთი წრე ჩავატარეთ და რატო ის აქენით მერე? რატო ბოლომდე ის არ ის აქენით ის? მერე მოხდა ერთი რამე ძალიან მოუხერხებელი იყო. ძალიან მოუხერხებელი იყო ვაკუუმში. ეს გავაკეთეთ. ეხლა ჩავთათო რა. ყველაფერს რო ვთქვა. აკუმულატორი ჩამოაქვს ცოტა დროს? კი. ჩამოთმულია ისინი. ნუ ნახოთ რა. ეხლა თემო აქედან დავდივარ? პირდაპირ ეგ ერთი დისკი და ნახე. გაიცი თემო ეხლა გამოიცი. ერთი პატარა ეხლა დაიწყო. აი გამოჩნდა ნაპერწკალი უკვე. და სინჯი დარჩება ეს ნაპერწკალი ჩართული რო გამოხდა? არა, არა, გამოვწევთ უკვე ქსელიდან, უკვე აკუმულატორზე ვმუშაობთ. ეგ ჩემ გვინდა ის სად არის? კლეში. აგე ეს აქ ხო რა აი გავუძლე აკუმულატორი. აი 0.4 ამპერი მიგვაქვს დანადგარში. 4 მეასები, მეათედია. მეათედი. აი ეს ხედავ. ეხლა ისეთნაირად დადექი თემო, რომ შუქმა არ შეუშალოს და დააფიქსიროს რა ეს. მოეფარე პირიქით ნათურას. იქეთ დადექით, არ 25 ამპერი. ალე რა. დაწე თემო, იცი როგორ აქვს ნათურა? ხედავ მე იქ რა რამდენსაც წერს. გამოჩნდა ხო? კი. 25 1 2 0 25 ამპერი მივიღეთ უკვე. ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩავატაროთ ეხლა შემდეგი ცდა. რა ვნახე? ესე იგი 25 ამპერს ვღებულობთ. 0.4 მიგვაქვს. მოდი ვცადოთ ეხლა ერთი რამე. ჩავთოთ აკუმულატორის, ჩავთოთ აკუმულატორის დამტენი ჩვენ მიღებულ ენერგიას. თქვენ ისე რომ გამოჩნდეს თემო რა. ხედავ. ეს ესე იყოს ეს, მაღლა იყოს, ცუდია რა, გამოჩნდება კარგად მერე ეს. ეს ნულია, ის ფაზა. აი ეს ჩავდეთ ჩვენ გამომავლებზე დამტენი და ეხლა ამას უერთებთ აკუმულატორს. თემები ჩახსენე აკუმულატორის. არა, ჯერ იყოს რა. რატო ჩავხსნი? ჯერ ესე იყოს. ეგ იგივე ეფექტია რა, რაც იყო, მაგრამ არა, ნუ იყოს, თემო. იყოს. ჯერ ესე გავსინჯოთ და მერე უკვე მეორენაირად. მერე უკვე საერთოდ მოვაცილოთ აკუმულატორი. აბა. რა ეხლა ეს ცდა ჩავატაროთ, ეხლა რას ვშვები? აკუმულატორი მაინც გვაძლევს ამ ენერგიას, მაგრამ როდესაც დაждდება, რო ვცადოთ ეხლა რომ ჩვენვე მიღებული ენერგიით დავტენოთ, ესე იგი შევკრა წრეები. ნუ, ალბათ ისევ ეხლა აკუმულატორი ვერ არის თავის სიმძლავრეზე და პატარა ბიძგი დაჭირდება. მოხსნილი აკუმულატორის უნდა ვეთქო. არა, არ არის მოხსნილი. აი გავუშუქ და წინ. არა, რომ მოხსნილია? აი არის. არის. არის არის ის არის. ხო ხმა ხო გესმის? კი. ეხლა თემო ჩართე. გამოვთე ეგ აქედან ესე. ხო. შეინარჩუნოთ. შეინარჩუნოთ. ეხლა გასინჯე თემო. რა მიგვაქვს ისევ? დაანახე კარგად რომ გადაიღოს. 0.2, 3/10, ნუ 4-ზე ავა ისევ რა. 0.3, 2, 3/10 ამპერი. რა მოხსენ თემო? ეხლა ვნახოთ რამდენს გვაძლევს. თემო ეს არ გამოჩნდება რა. ე ჩა. ხედავ. 24 ამპერი. ეხლა რატო? მოდი ეხლა გასინჯე აი ეს. რამდენი მიაქვს დამტენს? 1 2 და 8. 2 და 7, 2 და 8, 2 და 5, აი. ესე იგი ნუ 2 და 8 მაქსიმუმი ხდება უკან დაბრუნება. აი ეგ ის არის. ხო, რაც დამტენიდან აძლევს იმაში, აკუმულატორში. დამტენიდან აკუმულატორში მიდის რამდენი? 6 და 4, 6 და 0 ამპერი რა. 6 ამპერი. კაი, ეხლა 6 ამპერი, მაგრამ ის დაბალი ძაბვის დროს. ხო, ის დაბალი ძაბვა. გამორთითული. ეხლა შემდეგი წესს ჩავატარებთ. ეხლა თუ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მიღებული ენერგიიდან დავტენოთ აკუმულატორი, აკუმულატორი გარდამქმნელს მიაწვდის ენერგიას აწვდის და ნუ ეს უკვე შეგრული წესია. სანამ აკუმულატორი სუფთავსი გაუძლებს, იმუშავებს. ენერგია გვექნება. მაგრამ მოდი აქედანაც რომ დავიზღვიოთ თავი, რომ აკუმულატორიც მოვაცილოთ, მოდი მოვაცილოთ. ე აკუმულატორი ჩავხსნათ. ჩამოვხსნათ. აი. ჩამოვხსნათ, მოვხსნათ აკუმულატორი და всё გავსინჯოთ ხალხი. ეხლა გავსინჯოთ, მაგრამ ეხლა საწყისი ენერგია დაგვჭირდება, ამიტომ გამოვიყენებთ ისევ და ისევ გარდამქმნელი ქსელიდან სტარტისთვის გამოვიყენებთ ენერგიას, როგორც კი იქ მივიღებთ ენერგიას. კი ბატონო. მოხსნათ, ჩატეთ. ენერგია მივიღეთ, აი ეხლა უნდა გამოვხსნათ. ორ ენერგიას აღარ ვიღებთ არც საიდან. ჩვენივე მიღებულ ენერგიაზე მუშაობს. მაგრამ აქ ეხლა შეიძლება მეორეც გაკეთებო, მაგრამ სტარტი მაინც ეს სასტარტო ენერგია ყოველთვის დაგვჭირდება. შეგვიძლია პირდაპირ დავამოკლოთ და გადავიდეთ, აი 220 გვაძლევს ხო გარდამქმნელი, ჩვენც 220 ვღებულობთ. მაგი ბოლოს, ბოლოს. ეგ უკვე ბოლოს უნდა გავაკეთოთ ეგ ცდა რომ თუ არ გადავღებთ კაია. ეგ ცოტა სხვა. რამდენი იყო? 03 23 ნუ. 23 იქით იყო. მეტი გამოიწინა თუ დამანახევროთ კარგად. გამოჩნდეს რა. ისეთი ის აკმადება, მაშინ მომეწება, რომ ეს არის. ნუ რა თქმა უნდა. ერთი კარგი. კი ბატონო. რაც არ არის. ჩათი. აი ინერცია ეძახით აქედან გამოხდა. ხო, აი აი ეხლა ამასაც უნდა გამოიწი თემო. გამოიწი, აი აქ მოდი თემო აქ. ე მაგის გამოცმა აღარ დაგჭირდება. აი ეხლა დავაკვირდეთ. აგერ მოდი, აი, აგერ მოდი. აი გარდამქმნელიდან ჩვენთან აი რომ გამოვრცავს, რა ინერციით შეინარჩუნებს კიდე, ესე იგი? ენერგიას. რა? ესე იგი რამდენი როდის იყო მას? იმას დიდხანს იყო ქონდა ინერცია. არა, რა. ისე სხვათა შორის ეს სქემები თუ არის გადაღებული აქ რა. ის ყველაფერი აი კიდე გადავიღეთ ეხლა არ არის პრობლემა. გადავიღე ის. ხო, არაფერი ტრანსფორმატორი, გამმართველი და ეს რაღაც. ხო, დამალული ეხლა ესეთი არაფერი არ მე ამბობს იქ ჩართვაში არ ეს ჩემთვის რაც ჩემთვის არ არის, მე აქ არა ვარ. ბატონო. ეს კარიერი გასულია და რომელზეც ეხლა აა ირაკლი? დიახ, დიახ, ისა როგორც კი შემოვა, ქვევით არის ჩასული, როგორც კი შემოვა, ვეტყვი რა გადიდი. გაიგე. ეს ირაკლი. აი ეხლა ეს.